მოგესალმებით ეთერში სამხრეთის კავშირის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემოინე სარიძე ვარ. დღევანდელ გადაცემაში ვსაუბრობთ სამცხე-ჯავახეთში განხორციელებულ მასშტაბურ პროექტებზე. პროექტების მომზადებისთვის ბიუჯეტიდან მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა, თუმცა ის მხოლოდ ფურცელზე დარჩა და დღემდე არ განხორციელებულა. ამ საკითხების ირგვლივ სასაუბროდ ჩვენთან სტუმრად იმყოფება საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოს სამცხე-ჯავახეთის ოფისის კოორდინატორი თამუნა უჩიძე და კვლევის ავტორი. მოგესალმებით ბატონო თამუნა, მადლობა რომ ჩვენთან იმყოფებით. საინტერესო კვლევაზე უნდა ვისაუბროთ, როგორც ახსენეთ, და პირველ რიგში ასე თქვა, რომ გითხრათ, რომელ წლებს მოიცავს თქვენი კვლევა, რომელ მუნიციპალიტეტებს მოიცავს სამცხე-ჯავახეთის და რა რაოდენობის თანხაზია საუბარი, რაც პროექტებზე დაიხარჯა, თუმცა ეს პროექტები, როგორც აღნიშნეთ, დღემდე არ განხორციელებული. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელსა და მაყურებელს. მადლობა მოწვევისთვის და ამ თემით დაინტერესებისთვის. ჩვენი კვლევის ფოკუსში მოხვდა ძირითადად 2015-22 წლების პროექტები და მათ შორის მხოლოდ ერთია 2013 წელსაც რომ მოიცავს, ეს არის რაბათის აბანოები, ეგრეთ წოდებული წყვილი აბანოს პროექტი. ძირითადად ჩვენს კვლევაში არის ისეთი პროექტები მოცემული, რომლებიც დაანონსდა, მასშტაბურად გაპიარდა, მოეწყო სხვადასხვა ღონისძიებები ამ პროექტების, ესე ვთქვათ, გასაპიარებლად, პრეზენტაციები გაიმართა, შეიძინეს სხვადასხვა დროს ჯამში 14 პროექტი ამ 10 პროექტის განსახორციელებლად, მაგრამ დღემდე არც ერთი მათგანი არ განხორციელებულა. ეს იყო, როგორც დავუშვათ, საკადასტრო აზომვითი ნახაზები, ეს იყო რაღაცა გეოდეზიური სამუშაოები, ეს იყო საპროექტო სახარშთაღრიცხვა დოკუმენტები, ეს იყო ესკიზური პროექტები. ჯამში შეისყიდეს 1,102,000 ლარად ეს პროექტები და აქედან ამ 1,102,000 ლარიდან დაახლოებით 92% ამ თანხის გაიწერა პირდაპირ შესყიდვებით ნაყიდ პროექტებზე და ასევე იმ პროექტებზე და იმ კომპანიებზე, რომლებმა მათ ტენდერები მოიგეს უკონკურენტოდ. და ამ შემთხვევაში ჩვენ ვფიქრობთ, რომ ასეთ დროს ზოგადად კორუფციის რისკი არის უფრო მეტი და ყოველთვის სჯობს, რომ შესაბამისი პროექტი დაიდოს ტენდერზე და ის იყოს, ესე ვთქვათ, ანუ კომპანიებს ყავდეთ კონკურენტები და ამის შესაბამისად მოხდეს საბოლოოდ მდავშოთ გამარჯვებული კომპანიასთან ხელშეკრულების გაფორმება. ჯამში 10 პროექტი მოხდა ჩვენს, ესე ვთქვათ, ფოკუსში, თუმცა ხა შესაძლოა იყოს მეტი, მაგრამ აქ არის ისეთი პროექტები, რომელთა შესაძღებად პროექტებიც იყიდეს, თან დაანონსეს, მაგრამ შესაბამის სამუშაოები, ანუ სამუშაოების შესყიდვამდე საქმე ვეღარ მივიდა. აი, რახან კორუფცია ვახსენეთ, მაგრამ შემდეგ უნდა მეკითხოთ, თუმცა ახლავე გკითხავთ, აი თუ იკვეთება ამ, ასე ვთქვათ, ამ ტენდერებში ის კომპანიები, რომლებიც აქამდე მოხვედრილა თქვენი ორგანიზაციის კვლევებში, როგორც კორუფციის რისკის შემცველი ორგანიზაცია. არა, ასეთი კომპანიები არ არის ამ 14 შესყიდვაში, ნამდვილად ასეთი კომპანიები არ არის, თუმცა მაგალითად ვარძია ხერთვის იოლოდას პროექტზე დაახლოებით 9 მილიონ ლარზე პირდაპირ შესყიდვის წესით გააფორმეს ხელშეკრულება, რაც ვფიქრობთ, რომ შესაძლოა იყოს რაღაცა გარკვეული კორუფციის რისკები, მით უმეტეს როდესაც საერთო ჯამში ვხედავთ, რომ გვაქვს ძალიან ბევრი პროექტი, რომლებიც უბრალოდ თაროზე დევს და ამდრომდე არ განხორციელებულა. მას შემდგომ გავიდა დაახლოებით 7-3-4 წელი და ამ პროექტების, ასე ვთქვათ, განხორციელება ჯერ კიდევ ვერ მოხერხდა. აი, პროექტებზე უშუალოდ რომ დავეწყოთ საუბარი, აი უფრო უახლესი ინფორმაცია, რაც არსებობს ამ შემთხვევაში ამ პროექტების ჩამონათვალიდან, არის ეგრეთ წოდებული ჯაყელის ბაღი ნომერ 4 ბაღი. მაინტერესებს, აი რა გამოიკეთა თქვენი კვლევის ფარგლებში ამ ბაღთან დაკავშირებით და როგორც ვიცი, ასევე თქვენ ორგანიზაციამ შეტანილი ქონდა
ასეთ პეტიცია ადგილობრივ მუნიციპალიტეტში, ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიაში, რომელიც ბაღის დემონტაჟი მომხდარიყო და მის ადგილას აშენებულიყო ახალი ბაღი და ასევე გითხარით იმ პროექტზე, რო პროექტიც მომზადდა ამ ბაღის ნაცვლად ახალი ბაღის ასაშენებლად და როგორც ვიცით დღემდე ეს ბაღი არ არის აშენებული. დიახ, ახალს რაც შეეხება ამ კუთხით ამ ჯაყელების ბაღი, ეგრეთ წოდებული ჯაყელების ბაღთან ერთად გამოყოფდი ადიგენის კულტურის სახლსაც, თუმცა რადგან ჯაყელების ბაღთან დაკავშირებით მკითხეთ, პირველ რიგში ამაზე გიპასუხებთ. დიახ, ეს არის ჩვენს კვლევაში მოხვედრილი ერთ-ერთი პროექტი, რომელიც იყო მასშტაბური, 40,000 ლარზე გაფორმდა ხელშეკრულება უკონკურენტო წესით, მოიგო მაშინ მახსოვს გერმანულმა კომპანიამ და გამართა ახალციხის მუნიციპალიტეტში პალიტეტის მერის შენობაში 2016 წელს ამ პროექტის პრეზენტაცია და ითქვა, რომ აქ უნდა აშენებულიყო მწვანე ბაღი, თუმცა მას შემდგომ გავიდა საკმაოდ დიდი პერიოდი და ბაღის აშენება ვერ მოხერხდა და იქიდან გამომდინარე, რომ ეს ბაღი ძირითადად ემსახურება აბისა და მარდის დასახლებას, აქ მაცხოვრებელი ადგილობრივებისგან ესე ვთქვათ იყო თხოვნა, ჩვენ დავხმარებოდით მათ, რომ აქ აშენებულიყო ბაღი, რადგან რეალურად მათ უწევთ ქალაქის უფრო მოშორებით საბავშვო ბაღებში ბავშვების ტარება, იმიტომ რომ ეს ბაღი არის საკმაოდ მოძველებული, ავარიული, ეზოში კედელიც არის ჩამოშლილი და ამიტომ აქ მაცხოვრებლებს მათთან ახლოს მდებარე ბაღში ბავშვების ტარება არ სურთ. ჩვენ შევადგინეთ პეტიცია, რომლითაც ვითხოვთ, რომ აქ აშენდეს, ისევ ამ ადგილზე აშენდეს საბავშვო ბაღი, იმიტომ რომ ფართობი არის საკმარისი იმისთვის, რომ აქ შესაბამისი სტანდარტების საბავშვო ბაღი აშენდეს და ჩვენი პეტიციის საფუძველზე ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიამ სამხარეო ექსპერტიზის ჩატარება, ესე ვთქვათ, ექსპერტიზის ჩატარება მოითხოვა, ამისთვის სამხარეო ესე ვთქვათ ექსპერტიზა დაინიშნა, ჩვენი ინფორმაციით უკვე იმყოფებოდნენ შესაბამისი პირები ბაღში, ჩატარდა ეს ექსპერტიზა, თუმცა ამ დრომდე დასკვნის შესახებ ჩემთვის ცნობილი არ არის. დარწმუნებული ვარ, როგორც კი დასკვნა იქნება, როგორც პეტიციის ავტორთან ჩემთან გამოგზავნიან ამ დასკვნას და იმედი მაქვს, რომ ამ კონკრეტულ ადგილზე აშენდება საბავშვო ბაღი, თუმცა აქ ჩვენ აქცენტი გვაქვს იმაზე, რომ ჩვენ არ ვიცით პეტიციის დაკმაყოფილების შემთხვევაში ეს ბაღი გაკეთდება უკვე ნაყიდი პროექტის მიხედვით, რომელიც მახსოვს, რომ საკმაოდ ძვირადღირებული პროექტია მშენებლობის ესე ვთქვათ განხორციელების შემთხვევაში, თუ ახალ პროექტს იყიდის ახალციხის მუნიციპალიტეტის მერი, არ ვიცი ეს იქნება უფრო შედარებით მცირე თანხიანი თუ უფრო მეტად ძვირიანი პროექტი და საბოლოოდ არ ვიცით, მოკლედ, პეტიცია დაკმაყოფილდება თუ არ დაკმაყოფილდება და დაკმაყოფილების შემთხვევაში არსებულ პროექტს გამოიყენებს მერია თუ არ გამოიყენებს. სწორედ ამ ესე ვთქვათ პრობლემასაც ეხება ჩვენი კვლევა, იმიტომ რომ პროექტების ნაწილი, დიდი ნაწილი შეიძლება ითქვას, არის საკმაოდ მოძველებული, რას გულისხმობ, ანუ და მათი განხორციელ თუ დღეს განხორციელდება ეს პროექტები, მათი გამოყენება დავშოთ კორექტირების გარეშე მაინც შეუძლებელი იქნება, უბრალოდ სიტყვა მოძველებულში რას გულისხმობ. მაგალითად, როდესაც რაბათის აბანოების ესკიზური პროექტი შედგა 2013 წელს და რისთვისაც გაფორმდა შესაბამის შესყიდვაზე ხელშეკრულება, იმ პროექტის მიხედვით დღეს შეუძლებელია, რომ განხორციელდეს რაბათის აბანოების რეაბილიტაცია, იმიტომ რომ იქ ყოველ წუთში, ყოველ დღიურად რეალურად ივსება ის მიწით, იშლება ეს. კი, სურათი არის აბსოლუტურად შეცვლილი და ნუ შესაძლოა რაღაცა ძირითადი დავშოთ დოკუმენტი გამოიყენონ, მაგრამ აუცილებლად დასჭირდება კორექტირება. და ასეთი არის მაგალითად იგივე მესხური დარბაზების ესკიზი, იგივეა, ანუ დაახლოებით, ანუ ესეც
ესე ვთქვათ, მიწური მიწაში, ესე ვთქვათ, ჩაფლული დარბაზებია, რომლებიც ასევე იშლება ყოველდღურად, სურათი ყოველდღურად იცვლება. აქაც და მართლაც, როდესაც პირველი ესკიზური პროექტი შეადგინეს, ჯერ 2018 და შემდგომ 2020 წელში მოხდა ამ პროექტის განახლება. თუმცა აღსანიშნავია, რომ აქ 40 დარბაზიდან სულ რამდენიმე დარბაზის ესკიზური პროექტი შედგა, მიუხედავად იმისა, რომ მესხური დარბაზების აღდგენა დაანონსდა არაერთი მაღალჩინოსნის პოლიტიკოსის, მერის, გუბერნატორის და იგივე დავშოთ ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლის მიერ სამცხე-ჯავახეთში. ალბათ აქ ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს ამ ასე ვთქვათ მშენებლობის აქ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მქონე და საკმაოდ ასე ვთქვათ ისტორიაც ათანახლავს ამ მშენებლობებს და ალბათ პრიორიტეტიც უნდა იყოს, რომ ეს მშენებლობის უფრო მეტი ყურადღება ექცეოდეს, რომ შევინარჩუნოთ ის კულტურული მემკვიდრეობა, რაც თქო მესხეთში და ჯავახეთში. დიახ, რა თქმა უნდა, ცხადია, გეთანხმებით ამაში, თუმცა ერთიც ჩანს, რომ რეალურად დიდი კულტურული ძეგლებისთვის, არ ვიცი, თანხა არ არის თუ შესაბამისად ვერ, არ ვიცი როგორ თქვა, ვერ აბამენთავს, რომ რეალურად განახორციელონ ეს პროექტები და საბოლოოდ მშენებლობამდე მივიდნენ, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ იგივე მესხური დარბაზებთან დაკავშირებით მსოფლიო ბანკს ჰქონდა გამოყოფილი 2 მილიონი ლარი. ჯერ კიდევ 2014 წლის ანგარიშს რომ აბარებდა სამცხე-ჯავახეთის მაშინდელი გუბერნატორი აკაკი მაჭუტაძე, მაშინ მან გააჟღერა ანგარიშის წარდგენისას, რომ 2 მილიონი ლარი დაიხარჯებოდა მესხური დარბაზებისთვის საროში და დღემდე ვერ მოხერხდა ეს, ანუ რეალურად ფული იყო, ამის სახსრები არსებობდა, მაგრამ რამდენი წელი გავიდა იმის შემდეგ და ფაქტობრივად სურათი აბსოლუტურად უცვლელია კი არა და საპროექტო სახარჯთაღრიცხვა დოკუმენტებიც კი არ არსებობს იმ 40 მესხური დარბაზის დღემდე, რომელიც არის საროში. აი, შეგვიძლია თქვა, რომ ეს არის გულგრილობა ერთის მხრივ. ვერ გეტყვით, გამიჭირდება შეფასება, მაგრამ ერთი რამ ცხადია, რომ რეალურად დღემდე, მიუხედავად სახსრების არსებობისა, დღემდე ვერ, ესე ვთქვათ, ვერ მოება თავი, რომ მესხური დარბაზები რეაბილიტაცია მოხდეს საროში, რაც რეალურად არამხოლოდ ასპინძის მუნიციპალიტეტისთვის, არამედ რეგიონისთვის ტურისტული თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია და ნამდვილად მასშტაბური პროექტი იქნებოდა. და ხო, ეს არ არის მხოლოდ მესხური დარბაზების შესახებ, ესე ვთქვათ, არ არის მხოლოდ მესხური დარბაზები ამბავი, აქ არის ასევე ჭაჭკარის პროექტიც, რომელიც ისევე როგორც მესხური დარბაზების სოფელ ჭაჭკარის რეაბილიტაციის პროექტიც 2016 წელს მაშინდელმა 2015 წელს მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა საზეიმოდ დაანონსა, პრეზენტაცია გამართა ამ ასე ვთქვათ ჭაჭკარის პროექტის, სადაც მოკლედ არის 4 საუკუნოვანი ვაზი, არის ასევე საუკუნოვანი საწნახელები, უნდა მომხდარიყო მათი რეაბილიტაცია, თუმცა ვერც არო და ვერც ჭაჭკარი დღემდე ვერ განხორციელდა, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა ძალიან ასე ვთქვათ პომპეზური იყო ამ პროექტების წარდგენა მაშინ ქვეყნის პირველი პირის მხრიდან. ამ 2021 წლის არჩევნებზე, როდესაც ქართული ეროვნების ლიდერები იყვნენ ასპინძაში, საკმაოდ ამაყადიძახდნენ, რომ ასპინძა უნდა გახდეს ერთ-ერთი ტურისტული ცენტრია და დიახ, რეალურად ასპინძას ამის პოტენციალი აქვს, რომ აქ არამხოლოდ ვარძია, არამედ იგივე ჭაჭკარი, სარო, ანუ რაღაცა ჯაჭვივით, ასე ვთქვათ, კარგად ასე ვთქვათ ეწყობა, მაგრამ ხო, ნუ დღეს ჯერჯერობით არ გვაქვს ამისი, ასე ვთქვათ, ეს პროექტები ვერ განხორციელდა. ხა, ვისაუბროთ ვარძია ხერთვის იოლედას, ასე ვთქვათ, კულტურული ლანდშაფტის ქალაქთმშენებლობითი დოკუმენტის შემუშავების შესახებ. როდესაც იყო დაანონსებული ეს სამშაბათი და ჩატარებული, იყო საკმაოდ დიდი პროექტი, იყო მოცული. დიახ, 10 სოფელს მოიცავდა ეს პროექტი, დიახ. რას შეცვლიდა ეს პროექტი და რას შეცვლის და თუ შეგვიძლია? დიახ, ეს ნახეთ, ეს პროექტი იყო, ასე ვთქვათ, პირველადი დოკუმენტი, რომელიც მტკვრის ხეობის გასწვრივ 20 კილომეტრის მონაკვეთში, სადაც ესე ვთქვათ, მდებარეობს 20 სოფელი, არა, უკაცრავად 10 სოფელი.
აქ უნდა მოკლედ მოწყობილიყო ესე ვთქვათ რაღაცა ტურისტული ინფრასტრუქტურა შემდგომში, მაგრამ ეს იყო პირველადი დოკუმენტი, რომელიც გულისხმობდა ასე ვთქვათ კულტურული ლანდშაფტის შესწავლას. მაგრამ დღეს რომ დავუშვათ ამ პროექტზე დაყრდნობით, შემდგომ უნდა მომზადებულიყო იგივე განაშენიანების გეგმა, შემდგომ უნდა მომზადებულიყო საპროექტო სახარშთაღრიცხვო დოკუმენტები, მე უფრო მოგვიანებით უკვე სამშენებლო პროექტების შესყიდვა, მაგრამ აქ გავჩერდით მხოლოდ, ანუ სხვა პროექტი ამიმართულებით ხელისუფლებას აღარ უყიდია და დღეს რომ გადაწყდეს ამიმართულებით პროექტის განხორციელება, შეუძლებელია რომ ეს დოკუმენტი ამ ფორმით გამოიყენონ, იმიტომ რომ 2015 წლიდან მოყოლებული დღემდე შესაძლოა უბრალოდ აქ მდინარის კალაპოტი შეიცვალა, ხო? ამიტომ რეალურად ამ პროექტსაც დაჭირდება გარკვეული კორექტირება, ხელახლა შესწავლა, გაზომვა და ასე შემდეგ და ჭაჭკარისთვის არის არამხოლოდ ერთი პროექტი, რომელიც დაახლოებით 85 დაახლოებით 9 მილიონ ლარზი აქვს ლარად აქვს ნაყიდი, არამედ აქ არის კიდევ ერთი პროექტი ნაყიდი, ეს არის ვარძია ხერთვისი ოლოდას კულტურული ლანდშაფტის პირველადი ინვენტარიზაცია, არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის პირველადი ინვენტარიზაცია და აქ 8600 ლარზია უკვე გაფორმებული შესყიდვა. და ნუ მიუხედავად იმისა, რომ ბიუჯეტიდან არის მილიონ ლარზე მეტი დახარჯული, ნუ რეალურად ჯერჯერობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ წყალში გადაყრილია ეს ფული, თუ არც ერთი პროექტი არ განხორციელდა ჯერჯერობით ადღევანდელი გადასახედიდან, ასე ჩანს. აი, საინტერესო შემთხვევა არის ასევე ადიგენის მუნიციპალიტეტში ადიგენის კულტურის სახლის მშენებლობის პროექტი, რომელიც არაერთხელ არაორჯერ არამედ სამჯერ მოხდა, ასე თქვა შექმნა და მსვლელობის შეტანა და დღევანდელი მდგომარეობით, როგორც მათთვის ინფორმაცია თქვენი კლავიდან გამომდინარე, დღეს თუ თქვა დაიგეგმა კულტურის სახლის მშენებლობა, კიდევ ერთხელ უნდა მომზადდეს ახალი დოკუმენტი და ფაქტობრივად 4-ჯერ. დიახ, ამის შესახებ საქართველოს პარლამენტში ჩვენი მუნიციპალიტეტების მაჟორიტარმა დეპუტატმა ანტონა ბოლაშვილმა განაცხადა. რეალურად მთელი უბედურება ამ ამბის ჩანს გზა ყველაზე უკეთ ადიგენის მუნიციპალიტეტში, ადიგენის კულტურის სახლთან მიმართებაში. ანუ აქ ჯერ კიდევ 2015 წელს ადიგენის მუნიციპალიტეტის მერიამ პირდაპირი შესყიდვის წესით 16000 ლარზე გააფორმა ხელშეკრულება და გადაწყვიტა, რომ ადიგენში ჭავჭავაძის ქუჩაზე მდებარე ავარიული კულტურის სახლი გაერემონტებინა. ამ წელს ვერ განხორციელდა, მოკლედ სამშენებლო სამუშაოები, პროექტი იყიდეს, მაგრამ სამშენებლო სამუშაოები ვერ განხორციელდა და 2009-ის მოგვიანებით, უკვე 2016 წელს, ისევ არსებული პროექტის კორექტირების ის უკვე 13000 ლარზე ტენდერით იყიდეს ახალი პროექტი, თუმცა ვერც ამჯერად შეძლეს რომ განეხორციელებინათ პროექტი. ცოტა კიდევ უფრო მოგვიანებით, ეს იყო უკვე დაახლოებით 2018 წელში, ახალი ტენდერი გამოაცხადეს ისევ აი ამ კულტურის სახლზე საპროექტო სახარშთაღრიცხვო დოკუმენტების შეძენისთვის, თან გამართეს პრეზენტაცია პროექტის და თქვეს, რომ აი ეს კულტურის სახლი იქნებოდა ადიგენელი პოეტის შალვა კეღოშვილის სახელობის, თუმცა ვერც ამჯერად ვერ მოხერხდა ადიგეში კულტურის სახლის აღდგენა და უკვე 2019 წელს საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდმა იყიდა აბსოლუტურად სხვა პროექტი სახარშთაღრიცხო ადიგენში კულტურის სახლის მშენებლობისთვის და გადაიხადა, გეტყვით ახლა, 83500 ლარი და ეს უნდა აშენებულიყო ეგრეთ წოდებული ძველი საავადმყოფოს ტერიტორიაზე, ბალახაშვილის ქუჩაზე, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ რეალურად სამი პროექტი იყიდეს ადიგენში კულტურის სახლის ასაშენებლად, მესამე ისე რომ პირველი ორი აბსოლუტურად წყალში გადააგდეს, დღემდე არაშენებულა კულტურის სახლი და დაახლოებით ერთი თვის წინ ანტონო ბოლაშვილმა, როდესაც კითხა საქართველოს რეგიონული განვითარების მინისტრს ამ სახლთან დაკავშირებით,
მან უპასუხა, რომ არ წელს იგეგმება კულტურის სახლის მშენებლობა ადიგენში, იმიტომ რომ საკმაოდ ძვირადღირებულია სამშენებლო სამუშაოები და მეორე და მთავარი სახლი რომ გქონდეს აქ რეალურად ადიგენის მუნიციპალიტეტის მერია, ასე ვთქვათ, მის შენახვასაც ვერ უზრუნველყოფს და აქ მინისტრმა თქვა, რომ სჭირდებათ რაღაცა ერთიანი ხედვა იმისთვის, რომ მსგავსი პროექტები, მასშტაბური პროექტები განხორციელდეს და აქვე თქვა ანტონე ბოლაშვილმა, რომ ამ უკვე შეძენილ პროექტს სჭირდება აუცილებლად კორექტირება, ანუ რეალურად გამოდის, რომ სამი პროექტი იყიდეს და ბოლოს მესამე ნაკით პროექტსაც კიდევ კორექტირება დაჭირდება, ანუ მეოთხე პროექტის ყიდვა დაჭირდება თუ ადიგენში გადაწყვეტენ კულტურის სახლის მშენებლობას, მაგრამ საინტერესოა რომელია, რომ ააშენებენ, მუნიციპალური განვითარების ფონდის ნაკით პროექტს თუ ააშენებენ ადიგენის მუნიციპალიტეტის მერიის ნაკით პროექტს. ხო, ეს არის, თუმცა ხა ერთი რამ რაც მინდა ვთქვა, არის ის, რომ ზოგადად ცენტრალურმა ხელისუფლებამ, ესე ვთქვა, თავი უნდა დაანებოს მოკლედ ასეთი პროექტების დაგეგმვას თვითონ მუნიციპალიტეტებში თავი და ამ მიმართულებით, ესე ვთქვა, ყოფს უნდა წყვეტდეს ადგილობრივი თვითმმართველობა, საკრებულო, მერია და თუ უბრალოდ ისინი ამ დაანონსებულ და გაპიარებულ პროექტებს არ განახორციელებენ, შემდგომ უკვე რეალურად ხალხმა უნდა მოსთხოვოს თავისთან ახლოს მდგომ ხელისუფლებას, თვითმმართველობას პასუხი და მოკლედ დაავალოს, რომ აი ასეთი დაპირებული და უკვე ნაკეთი პროექტები განახორციელოს. კი, აი ასე მინდა თავნამე კითხა, თუ გახსენდებოთ რა იმ ესახის განმარტება ოფიციალური უწყებების მიერ ან რომელიმე სამინისტროს განანადგურებული თვითმმართველობისგან, რატომ არ განხორციელა და ეს პროექტები, ან თუ არსებობს რაიმე განმარტება, თქვათ, თუ ყოფილა შემთხვევა, რომ თქვა ანგარიშვალდებულებიდან გამომდინარე მოსახლეობისთვის განმარტოს მუნიციპალიტეტებს. ვერ გეტყვით. ზოგადად აქ თავმოყრილი პროექტები ეხება სხვადასხვა უწყებებს, სხვადასხვა უწყებები იყვნენ პასუხისმგებელი ამ პროექტების განხორციელებაზე. ზოგ შემთხვევაში იყო ძეგლთა დაცვის აგენტო, ზოგ შემთხვევაში იყო ეკონომიკის სამინისტრო, ზოგ შემთხვევაში იყო კონკრეტული მუნიციპალიტეტის მერიები. არ მახსენდება ნამდვილად ასეთი განმარტება. შესაბამისად, ანუ ვერ მოვისმენით აღნიშნულ პროექტების ჩამონათვლთან დაკავშირებით ერთ კონკრეტულ განმარტებას, თუმცა უბრალოდ ახლა თქვენ შეკითხვასთან დაკავშირებით გამახსენდა ცხოველთა მიუსაფარ ცხოველთა თავშესაფარზე ვკითხე ახალციხის მუნიციპალიტეტის უკვე ყოფილ მერს ზაზა მელიქიძეს გასული წლის დეკემბერში, როდესაც მიმდინარე წლის ბიუჯეტის პროექტი დგებოდა, თუ რა ხდებოდა ამ პროექტთან დაკავშირებით და სხდომაზე უკვე დეპუტატის მანდატის მქონე საზამელიკიძე მიპასუხა, რომ ეს პროექტის მხოლოდ კონცეფცია ჰქონდათ, რომელიც ემახსოვრება აუცილებლად თქვენს მსმენელს და მაყურებელს, იმიტომ რომ სამხრეთის კარიბჭე ბევრს წერდა ამ თემაზე, რომელიც უბრალოდ არ განხორციელდა, მაგრამ მაშინ საზამელიკიძეს არ უხსენებია, რომ დაუშვათ არსებობდა იგივე პროექტი, რომლისთვისაც მუნიციპალური განვითარების ფონდს ჰქონდა გადახდილი 35000 ლარი და ეს პროექტიც ასე ვთქვათ გაპიარდა მაშინ, მაშინდელმა გუბერნატორმა კახა სამხარაძემ გუბერნიაში გამართა შეხვედრა და ითქვა, რომ აქ აშენდებოდა თავშესაფარი ცხოველების და მე ძალიან კარგად მახსოვს, რომ თავიდანვე იყო საუბარი იმაზე, რომ ამ ეს თავშესაფარი იქნებოდა ინტერმუნიციპალური პროექტი და ჩვენი მუნიციპალიტეტის რეგიონის 6-ვე მუნიციპალიტეტი თანამშრომლებდა, 6-ვე მუნიციპალიტეტი გადაიხდიდა თანხას და 6-ვე მუნიციპალიტეტი ისარგებლებდა ამ კონკრეტული პროექტით. ეს იქნებოდა კარგი მაგალითიც მუნიციპალიტეტის თანამშრომლობის, თუმცა როგორც სხვა პროექტები, არც ეს პროექტი არ განხორციელებულა. ნუ ყოველ შემთხვევაში, როგორც ზაზამელიკიძემ თქვა, არც იგეგმება ამ პროექტის განხორციელება და მას შემდეგ მე არც არაფერი მსმენია და უშუალოდ იგივე თუნდაც მაშინდელი ინიციატორების მიერ ამ პროექტთან დაკავშირებით, მაგრამ ძალიან ხშირად იგივე რეგიონული მედიების განვიგებ ხოლმე, რომ არაერთხელ ეს ანუ მიუსაფარი ცხოველები რომ კბენენ ადამიანებს, მე მახსოვს გქონდა შემთხვევა ახალციხეში, ასპიძაშიც გქონდა შემთხვევა და ახალციხეში მახსოვს იყო შემთხვევა, თუ არ მეშლება ერთ დღეში 9 ბავშვი დაკბინა ძაღლმა 9 აპრილის ქუჩაზე და ხო, ეს პროექტი მგონია რომ ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუ განხორციელდება.
და ალბათ ბოლოს ასე უნდა ახსენოთ, რომ სწორედ ამ განხორციელებული პროექტების გამო და საუბრობთ რა მიზნობრივად გაფლანგული ბიუჯეტის გამო არაერთხელ მოხდა ჩვენი მუნიციპალიტეტის სამცხე-ჯავახეთის რეგიონის მუნიციპალიტეტები სახელმწიფო აუდიტის დასკვნებშიც და ძალიან ბევრი პროექტი იყო იქ შესული, სადაც ცალსახად ეწერა, რომ ბიუჯეტი ადგილობრივი საკმაოდ დიდი ოდენობის 1000-ობით 100000-ობით ლარზე იყო საუბარი, არამიზნობრივად იხარჯება და საჭიროა არა მხოლოდ თქვათ ამ პრობლემის აღმოფხვრა, არამედ ის სისტემური პრობლემებზე იყო საუბარი. დიახ, ასეთი მახსენდება უბრალოდ უსახლკაროთა თავშესაფარი, რომელიც აშენდა ერთ-ერთი ასეთი, უბრალოდ ეს კონკრეტული პროექტი ჩემს სკოლაში ვერ მოხვდა, იმიტომ რომ მე აქცენტი მქონდა ისეთ პროექტებზე და ისეთ პროექტებს მოვუყარე თავი, რომელთა განსახორციელებლად სხვადასხვა დროს შეიძინეს კონკრეტული მოსამზადებელი, ესე ვთქვათ, დოკუმენტები, მაგრამ დღემდე არ განხორციელდა და ასევე მქონდა აქცენტი ისეთ პროექტებზე, რომლებიც რომელსაც აპიარებდნენ, ასე ვთქვათ, აანონსებდნენ, პრეზენტაციებს მართავდნენ, მაგრამ არ განახორციელეს საბოლოოდ. თავშესაფარზე მახსენდება სულ ახლახან საკრებულოს ხდომაზე ითქვა, რომ ერთი ადამიანი დარჩა ერთი ღამით, ეს იყო ასე თქვა. დიახ, თქვენთან წავიკითხე ამის შესახებ, რომ ერთხელ დადგა ამ კონკრეტული თავშესაფრის გამოყენების საჭიროება. მე იმედი მაქვს, რომ არ ვიცი ამ პროექტებს განახორციელებენ, ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად ყველა პროექტი მნიშვნელოვანია, მაგრამ ისიც ცხადია, რომ თითქმის ნებისმიერი პროექტის განახორციელების შემთხვევაში გარკვეული კორექტირების შეტანა მოუწევს, რაც რეალურად ბიუჯეტიდან მეტი თანხის გაწერას გულისხმობს თავისთავად. და ბოლოს აუცილებლად დავამატებ, რომ სულ ახლახანს ჩვენთვის გახდა ასე ცნობილი, რომ ახალციხეში სპორტ კომპლექსის მშენებლობისას აუზი, რომელიც შენდებოდა, ეს მშენებლობაც შეჩერებულია გარკვეული მიზეზების გამო. თვითონ საავადმყოფო კომპანია არის საუბარი, რომ გაკოტრდა და ამაზე ველოდებით ჩვენი ადგილობრივი მუნიციპალიტეტიდან განმარტებას, ასევე ველოდებით ინფორმაციას მუნიციპალური განვითარების ფონდიდან და იმედია დადებითი პასუხი გვექნება. დიდი იმედი მაქვს, რომ ეს პროექტი გაგრძელდება. დიახ, დიდი იმედი მაქვს, რომ ეს პროექტი გაგრძელდება, ნამდვილად დიდი და მასშტაბური პროექტია და დარწმუნებული ვარ, უბრალოდ ძალიან მინდა, რომ განხორციელდეს და იმედია დაასრულებს ამას მუნიციპალური განვითარების ფონდი. მადლობა თამუნა, ამაშობაში ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა და ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ასევე მსმენელსაც რა თქმა უნდა, რომ საუბრობდით სამცხე-ჯავახეთში ვერ და არ განხორციელებულ პროექტების სიაზე, რომელზეც კვლევაც არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს ჰქონდა ჩატარებული. სწორედ ამ კვლევის ავტორი ყავდა ჩვენ სტუმრად, თამუნა უჩიძე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა საინტერესო საუბრისთვის.